მოგესალმებით. Ჩვენი ადამიანთა შორის ვართ, ვისთვისაც სასახლე ბავშვობაც არის და დღევანდელი დღეც. Სასახლეს უმეტესად სახელოვნებო მიმართულებებით იცნობენ, თუმცა სამეცნიერო მიმართულების წრეებს ყოველთვის ძალიან დიდი მნიშვნელობა ჰქონდა სასახლეში. Აქ იყვნენ არაჩვეულებრივი პედაგოგები, რომლებმაც ჩვენ ზგვაზე არის მეცნიერებების საფუძვლებს, რომლებმაც საფუძველი ჩაუყარეს ჩვენ მომავალ პროფესიას. Სამეცნიერო კონფერენციები, მოგზაურობები, ექსპედიციებია, ეს ყველაფერი არის ის, რაც ჩვენ გვაძლევს სტიმულს, რომ დღეს როგორც თანამშრომლებმა მაქსიმუმი გავაკეთოთ იმისთვის, რომ მომავალი თაობებისთვისაც სასახლე იყოს ბედნიერი ბავშვობის კერა. Ყველას გილოცავთ, ყველა სასახლეს იუბილეს. 80 წელი არ არის პატარა თარიღი, თუმცა სასახლე ყოველთვის იყო, არის და იქნება ახალგაზრდა და ახალგაზრდებისთვის საყვარელი ადგილი. Ყველას გილოცავთ სასახლის იუბილეს. Მეორე კლასი და მეათე კლასის ჩათვლით მუდმივად დავდიოდი სასახლეში. Სულ სხვადასხვა წრეები აქვს მოვლილი. Მახსოვს და მეათე კლასი როცა ვამთავრებდით, ესეთი მოგვიწვეს გამოშვება, მეათე კლასელების გამოშვება სასახლეში, სადაც მე მომიწია სიტყვით გამოსვლა. Მახსოვს მაშინ რა ვთქვი? მაშინ ვთქვი, რომ ჩვენ ვემშვიდობებით სასახლეს როგორც მოსწავლეები, მაგრამ ცოტახანში დაუბრუნდებით როგორც მეცნიერები, მასწავლებლები, პედაგოგები და სხვადასხვა სპეციალობის წარმომადგენლები. მეთქი, მართლაც ესე მოხდა. სასახლეს აქ საოცარი ხიბლი. Აქ გაზრდილი ბავშვები ყოველთვის უბრუნდებიან სასახლეს, ხან მასწავლებლებად, ხან შეიძლება ისე შემოიარონ ხოლმე, მაგრამ იმ სიყვარულს, რომელიც სასახლეში მიიღეს და რომელიც მათ გაყვათ მთელი ცხოვრება, მუდმივად ატარებენ თავისთან ერთად. სასახლეს 80 წელი უსრულდება. გილოცავთ სასახლის ამ იუბილეს. ჩვენ სასახლელები ვართ და აქვე ვეუფლებით ჩვენს მომავალ პროფესიას. Გილოცავთ ყველა სასახლის იუბილეს.